ზაფხულთაში ავედი დასასვენებლად ოჯახი მე ცოლითა და შვილები განსადვით თავად ცოტა ხნი მთაში ჰაერი სუფთა და სიმშვიდეა მაგარი მაგრამ ამ ამბავს მოყვება განვითარება სხვაგვარი. ჩვენთან ახლოს იქვე მთაში კიდე იყო ერთი სახლი. იმ სახლში კაცი ცხოვრობდა სახელად ერქვა ემზარი. ემზარი ჩასვლისთანავე გაგვიმასპინძლდა უცბადა ჩვენიდან ნახვა ეამა სხვარი დაგვიკლა იმ წამსა. ემზარი მარტო ცხოვრობს და არის ძლიერი სპორტსმენი კუნთმაგარი და მაღალი გამგებიანი მომთმენი. იმ ღამეს მთელი ოჯახი ემზარის სახლში ავედი ღამეა ბნელი მოისმი ძმები მგლების და დათვების. ღამეა ძალზე გვიანი ბავშვებს მოუნდათ ძილიო ცოლმა თქვა სახლში წავიტყვი და დავბრუნდები მალეო. დავრჩით მარტონი ბიჭები ბრალები კარგად ვღადაობთ. ემზარმა ხუმრობით მითხრა ეს რა ლამაზი ხარაო. მეთქი რას ამბობს ეს სირი ხო არ უნდა რომ გავლახო მაგრამ მერე დავიქიდე ჯიქა ღვინით რომ ავსო. ჩემი ცოლი რომ დაბრუნდა დავიწყეთ კარტის თამაში დურაკა მოვცხეთ გახდაზე სამივენი რართნას ვამი. ემზარმა ხელი წააგო და გაიხადა მაიკა ჩემი ცოლი და მე კიდე გუნდებს შევცქერით მაგისას. ბოლო ხელიც რომ წააგო და ჩაიხადა შარვალი ჩიტი ჰქონია იმხელა რომ მე დამეცა თავზარი. უცებ მუხლებზე დავემხეთ ჩემი ცოლიც და მეცაო სოსისზე ხელი ჩავავლეთ ნელა დავუცხეთ ველაო. ემზარა მასო იშიშვლა ჩემს ცოლს დაადო სახეზე მერე მოვიდა ჩემთან და ხელი მომხვია თანძელზე. ბევრი არ მახსოვს მაგ ღიდან ნასვამი მქონდა ბევრია დილით კი რომ გავიღვიძე ძალზე მტკიოდა ხელია. ის რაც მოხდა მთაში დარჩა საიდუმლოა დიდიო ის კი ნამდვილად ასეა რომ შემდეგ ზაფხულს ველიო ის კი ნამდვილად ასეა ემზარას ნახვას ველიო.